ქართული ოცნების გენერალური მდივანი ბოლო დღეებში მის მიმართ გამოთქმულ ბრალდებებს პასუხობს. კახა კალაძის მისამართით ბრალდებები ორი მიმართულებით ისმოდა, ერთი სპეცოპერაციისას დაკავებულების ოჯახის მხრიდან, სადაც ისინი საუბრობდნენ, რომ გიორგი ფეიქრიშვილისა და ნოდარ ნიშნიანიძის დაკავებით კალაძე იყო დაინტერესებული, მეორეს მხრივ კი ვიცესპიკერი ბრალდების ადრესატი ირაკლი ოქროაშვილის მხრიდან გახდა. ოქროაშვილის განცხადებით კალაძე ყველა მიმართულებით, მათ შორის ბიზნესშიც, მისთვის ხელი შეშლას ცდილობს. კახა კალაძე ბრალდებებს წინა საარჩევნო პერიოდს უკავშირებს. Tu mat raime mtkitsebuleba gaachnia imisa ro chemi mkhridan iqo raime zetsola raime mititeba imisa tsarudginon es shesabami samsakhurebs da me movitkho ro daiqo samamartulebit gamozeba khruashurze khome movismine gushino kaladzem fekhi damido fekhs midebs tu ragas analogiur ganzkhadebs mimasos rodesats sportchi viqavi fekhurs tamushobdi zidani ronaldo ronaldini vaketebda khome kaladze fekhs midebs da khan me fikrob chota dges ukherkhulia am adamianebis ertmanitan shedareba tu khruashule ars arshemdgari ადამიანი